გესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ძალიან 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 კარგი ტარო, ლამაზი, რომელიც შეყვარებულებს იძლევა ინფორმაციას. აი ესე. და ჩვენ ვისაუბრებთ ორ ადამიანზე, შეყვარებულებზე, ტოქსიურ ურთიერთობაზე. მოდით ვნახოთ ერთი, აი ჩემს აუდიტორიაში, ვინც ახლა მე მისმენს, ვინც ახლა პირველი შემხედავს. და ვნახოთ აბა მისი ინფორმაცია ენერგიის სახით, რა ენერგია წამოვა ტაროსკენ. რა ინფორმაციაც წამოვა, ესე იგი ინფორმაციასთან ერთად, ფიქრებთან ერთად მიდის ენერგიაც, ხო? და აბა ვნახოთ ერთი, რა ინფორმაცია ეს, რა ენერგია ეს, ვნახოთ, რა ინფორმაციას წამაკითხებს ტარო. თქვენ როგორ ხედავთ თქვენ? ეს არის რა ქვია იმას, მონეტების დედოფალი, ფინანსურად საკმაოდ ძლიერი, მაგრამ ნუ პირად საკითხებთან დაკავშირებით ცოტა გულდაწყვეტილი. იმიტომ ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ მარტოა აი ეს ქალბატონი, მარტო. მარტოობას ძალიან განიცდის. აბა ვნახოთ ერთი, მის ცხოვრებაში ადრე თუ იყო ვინმე. და ამოვიდა კიდევაც აი ესეთი არკანი. აი იმპერატორი. არა, იმპერატორი არა. ეს არის იეროფანტი. იეროფანტია ეს. იეროფანტი ეს არის როგორი ადამიანიცით, აი ძალიან კარგი. შეიძლება გარდაცვლილიც არის. აი თქვენს წარსულში ეს ადამიანი, რომელიც იყო თქვენს გვერდით, მე მგონი რომ ჩვენს შორის აღარ არის. აი ეს. თქვენ მის გვერდით იყავით ძალიან ბედნიერი. ძალიან საწყენია, რომ ასე მოხდა. აბა ნახოთ ეხლა თქვენი ფიქრები, თქვენი განწყობა. რას ფიქრობთ, რას ელოდებით მომავლიდან, ნახოთ. ეს რა არის? ხო, მოლოდინის რეჟიმში ხართ. ელოდებით ახალ სიყვარულს, ახალ ურთიერთობას, იმიტომ რომ მარტოობა ძალიან ძნელია. არავის არ ვოსურვებ მარტოობას. ყველა უნდა იყოთ დაწყვილებული. თუნდაც დაოჯახებას არ ფიქრობდეთ, მაინც უნდა გყავდეთ მეგობარი, მაინც სასიყვარულო ურთიერთობისთვის. აი ესე. თქვენ ელოდებით პარტნიორს, მოკლედ და კონკრეტულად. აბა ახლა შევეკითხოთ, ვის გიმზადებთ სამყარო თქვენ? აი ასე. პარტნიორისთვის ვინმეს თუ გიმზადებთ სამყარო? ნახოთ ეს ვინ არის. თქვენ ჩანხართ როგორც ქურუმი ქალი. მომენტებში თითქოს ხელიც კი გაქვთ ჩაქნეული ცხოვრებაზე და მარტო რომ ხართ და არავინ რომ არ ყავთ, ამას ძალიან განიცდით. მაგრამ სამაგიეროდ სამეგობრო წრე ყავთ ძალიან კარგი. ისე რომ თქვენ მარტო არ იქნებით. ვნახოთ აბა თუ გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში ვინმე, თუ არის ამისი პერსპექტივა. ძალიან საინტერესოა, აქ თქვენ ჩანხართ როგორც ძალიან ჭკვიანი, სხვადასხვაგვარი ბრძენი ქალბატონი, დიპლომატი, ბრძენი, ჭკვიანი. აჩქარებულ ნაბიჯს რომ არ გადადგავთ, ჯერ რომ ათასნაირად შეამოწმებთ პიროვნებას, სიტუაციას და მე ისე გადადგავთ ნაბიჯს. აი ეს ხართ თქვენ.
აბა ვნახოთ თქვენ ცხოვრებაში ვინმე თუ გამოჩნდება. კი, აქ არის ესეთი სიტუაცია. რვიანის კვერთხები, არის ეს პერსპექტივა. არის ეს პერსპექტივა, რომ თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდეს პიროვნება. სხვათა შორის ბედნიერება მოდის თქვენკენ. შეიძლება თქვენ ითვლებით როგორც ქრივი, აი ისეთი ინფორმაცია აქვს, რომ წარსულში თქვენი პარტნიორი გარდაიცვალა, ეხლა ხართ მარტო და ელოდებით კიდევ ახალ სიყვარულს, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება, თქვენ ამისი უფლება გაქვთ. და ვნახოთ აბა ეს პერსპექტივა, რომელიც მოიჩქარის თქვენკენ. პერსპექტივა. ორი არის მონეტები. შეხვედრა ჩანს აქ, ნახეთ, ჯერ ინფორმაცია მოდის, ამ ინფორმაციას კითხულობ და კითხულობ და ვნახოთ აბა რამდენად გაგეხარდება თქვენ ამ ინფორმაციის დანახვა. ეს ინფორმაცია შეიცავს შინაარს, რომ კონკრეტული პიროვნება, მე მგონი ხედავთ ხო, რომ კონკრეტული პიროვნება ძალიან სერიოზულად ფიქრობს თქვენზე. რომ კონკრეტულ პიროვნებას თქვენ გულში ყავხართ. აი ესეთი ინფორმაცია თქვენთვის. ნახოთ შემდეგ ახლა როგორ გაგრძელდება ეს სიტუაცია, კონკრეტული პიროვნების ნაბიჯები. კონკრეტული პიროვნების ნაბიჯები. კონკრეტული პიროვნება თითქოს თავისავს ეწინააღმდეგება, იცით, ისიც ისევე როგორც თქვენს, ნახე ხლა როგორც სამყაროს დაუწერელი კანონი რომ არის, სარკისებური პრინციპით რომ მუშაობს ყველაფერი. თქვენ ხომ ხართ ესეთი რომ ისი არ გადადგავს ნაბიჯს რომ არაწონ დაწონოთ ყველაფერი, ხო? ასია ისიც თქვენთან მიმართებაში. თავს ეწინააღმდეგება, გადავდგა თუ არა ნაბიჯი, გადავდგა თუ არა ნაბიჯი. ვნახოთ ერთი რამდენად ჯერა თქვენი კი არა და რა არის ეს რომ ნაბიჯის გადმოდგმა ერიდება, რა არის ეს? გონია რომ თქვენ უარს ეტყვით, აბა ვნახოთ ერთი თუ დაადასტურებს ამას და რა. ცხრიანის თასები ამოვიდა. ცხრიანის თასები, ეს არის მატერიალური კეთილდღეობა. თქვენ უარს არ ეტყვით. არეთ თქვენ უარს, მაგრამ რა არის ისიც, აი თითქოს თქვენს უპირატესობას, რაღაც თქვენ ძალიან ძვირფასი ხართ მისთვის. ძალიან. თქვენ არ ხართ ისეთი ქალი, რომ აი ადვილად შეებეტოს მამაკაცმა აი ესე ურთიერთობა და ნუ რაღაც აი ასეთი რომანტიკული ურთიერთობა გესმით. არ ხართ ესეთი, იმიტომ რომ ძალიან ნორმალური ცხოვრება გაქვთ გავლილი. ძალიან სერიოზული, ძალიან ჭკვიანი და დღემდე მოსულხართ აი ასე. და აბა ვნახოთ ერთი როგორ მიიღებთ თქვენ ამ წინადადებას, რამდენად გაგეხარდებათ. რამდენად გაგეხარდებათ. ნუ აქ გამოჩდით თქვენ. აქ გამოჩდით თქვენ როგორც მარტო ქალი, რომელსაც რწმენა არ აქვს მამაკაცების მიმართ. რწმენა დაკარგული აქვს მამაკაცების მიმართ. და თითქოს უკვე მიჩვეულიც არის, იცით, მარტო ცხოვრებას. მაგრამ ნახეთ რა ამოვიდა. მომენტებში მას ქალური სისუსტე გაუღვივდება ხოლმე, ასე ვთქვათ, ქალური სისუსტე. ქალი ხო საერთოდ სუსტია? ძლიერიც არის როგორ არა, მაგრამ არის მომენტები, როცა ქალს ძალიან უჭირს მარტო ყოფნა. და არ თქვენ არ ხართ გამონაკლისი, თქვენც ძალიან ძალიან მოგინდებათ ხოლმე სიყვარული, რომ თქვენს გვერდით იყოს ვინმე, აი ეს ერთგულად თქვენს გვერდით იდგას მამაკაცი, თქვენი პარტნიორი, რომ არ იყოთ მარტო. და ეს არის ექვსიანის მონეტები, სხვათა შორის როგორც ღვთისმადლი ისე ჩანს, ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა, აი ეს მომავლიდან თქვენთვის. შეიძლება დღე დღეზე, შეიძლება ამ კვირაშიც,
მაგრამ რა ვუყოთ ჩვენ ამ სიტუაციას, რომ წარსულისკენ იყურებით. წარსულ, თითქოს წარსულს ღალატობთ, აი როცა რაღაცა სურვილი გაგიჩნდებათ, რომ ვიღაცა კავდეთ, ხო? თითქოს წარსულს ღალატობთ, თითქოს თქვენს ძველ სიყვარულს ღალატობთ, რაი რაღაც ესეთი შეგრძნება გაქვთ. მაგრამ თქვენ გაქვთ უფლება, რომ წინ გადადგათ ნაბიჯები, აბსოლუტურად გაქვთ უფლება. ათიანის თასები, დაოჯახების თემა. Ну, амазе მეტი რაღა უნდა გითხრათ, რაღა უნდა გავშალო მეტი, როცა ზედიზედ ამოდის ესეთი არგანები კონკრეტული ქალბატონისთვის. დაოჯახების თემა ამ 78 კარტში ამოვიდა, აი ესეთი პროგრამა. განა ეს დაოჯახება არ არის? როგორ ფიქრობთ თქვენ, ახლა ვწდები? ეს არის დაოჯახების პროგრამა. Таро ხო რებუსის პრინციპით იკითხება. თქვენ ხო ასე წაიკითხავთ. აი ეს არის 6-იანის მონეტები, ღვთის მადლი, ღვთის საჩუქარი. ეს არის 2-იანის კვერთხები, რო წარსულისკენ იყურებით და წარსულს ვერ ღალატობთ. ეს კიდევ არის 10-იანის თასები, დაოჯახების თემა და ეს კიდე საქორწილო ბეჭედი. სერი დაოჯახების პროგრამა. აი, ნამდვილად შედგა პროგრამა. აი, ასე გვესაუბრება ტარო. ანუ საოცარი არ არის. აი, ვინც ახლა მისმენს. ვიზიდაც რეზონირდა ეს ინფორმაცია. ძალიან სპეციფიური ინფორმაცია. მისთვის არის ეს ინფორმაცია. ღმერთმა ქნას, რომ ასრულდეს თქვენთან მიმართებაში. ყველას გვაქვს უფლება ვიყოთ ბედნიერები. ყველას. გისურვებთ ბედნიერებას და კარგად ყოფნას. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, მოიწონეთ ვიდეო, შეაფასეთ, ასე ვთქვათ, შეაფასეთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, როგორც სამოტივაციო თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.